მეცნიერები, აკადემიკოსები და დოქტორები სახელმწიფო მაკონტროლებელი ორგანოს წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრის მიზანი კოდექსში საკვები უნებლობის ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის შესახებ ცვლილებების შეტანა იყო, რომელიც მაკონტროლებელი ორგანოს ააგენტოსთან ოფიციალური ინფორმაციის გაცემას გულისხმობს. აღნიშნული ცვლილება პარლამენტმა ერთი კვირის ვადაში მეორე მოსმენით უნდა განიხილოს. გადამამუშავებამ, მრეწველობამ უნდა იცოდეს, საიდან გამოიტანოს რძე და საიდან არ გამოიტანოს რძე, თუ ხორცი, თუ სხვა მეცხოველების პროდუქტი. ვინაიდან იგივე კოდექსი, რომელიც ახლა მე ვსაუბრობ, გრძალავს დაავადებული კერიდან პროდუქციის გამოტანას. გადამამუშავებელმა საწარმო, რომელიც იღებს ნედლეულს და ამისგან აწარმოებს სურსას, რომელიც მოსახლეობა მოიხმარს, იყოს ინფორმირებული იმ ეპიზოდურ სიტუაციაზე, ანუ იმ ვეტერინარული დონეზე, რაც არის იმ პირველად წარმოების ობიექტზე, საიდანაც ეს ნედლეული მოდის.